და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ რუსთაველის გამზირის საზეიმო ღონისძიებების ეპიცენტრი მთელი დღის განმავლობაში იქნება 26 მაის ქალაქის ცენტრალური ნაწილი საგამოფენო სივრცედ გადაიქცა გასართობი და შემეცნებითი ღონისძიებების პარალელურად დილიდან იმართება სპორტული აქტივობები. გიორგი ლაშაური გვერდება პირდაპირ ეთერში. Leva საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს ქართული სპორტიც აქტიურად უერთდება. საქართველოს კულტურის, სპორტსა და ახალგაზრდობის სამინისტროს ორგანიზებით ადგილზე რუსთაველის გამზირზე მოწყობილ პავილიონებში მოწყობილია უამრავი სპორტული პავილიონი, სადაც ადამიანებს აქვთ საშუალება მიიღონ უამრავ სპორტულ და შემეცნებით აქტივობებში მონაწილეობა, ასევე უამრავ გათამაშებაში. აღსანიშნავია, რომ საფეხბურთო კუთხეში განთავსებულია 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატის თასი, რომელიც 20 ივნისიდან 8 ივლისის ჩათვლით სწორედ საქართველოსა და რუმინეთში გაიმართება. ეს გვინდა წარმოვადგინოთ ჩვენი მნიშვნელოვანი თასი 21 წლამდე ევროპის ჩემპიონატის, როგორც იცით, ძალიან ცოტა დრო დარჩა და ცხადია ჩვენი ქვეყნისთვის სპორტისთვის ფეხბურთში განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება არის 21 წლამდე ევროპის ჩემპიონატი. Წლის ყველაზე მნიშვნელოვანი სპორტული ღონისძიება და რა თქმა უნდა ფეხბურთისთვისაც, ვინაიდან ასეთი მასშტაბის ტურნირი ჩვენთან არ ჩატარებულა და ძალიან მემზადებით, ბედნიერები ვართ და ამაყები ვართ, რომ გვაქვს უფლება უმასპინძლოდ 21 წლამდე ევროპის ჩემპიონატს ჩვენ ქვეყანაში. ქართული სპორტი ასეთი დიდი და ისტორიული გამარჯვებებით პირველად ხვდება დამოუკიდებლობის დღეს. Da amisatvis zalyan didi madloba minda gadavukhado chven saamaqo da sakhelovan sportsmenebs. Rustavelis tavar gamzirze moeqo sportuli sirtse, ak arian zarmodgenuni chveni sakhelovani sportsmenebi, aris damontajebuli svadasva sakheobis mikhedvit aghchurviloba da inventari, sheuzlia shemuertes nebismier survels. Qolas minda moulotso es dghe, es arachoulebrivi dghe, minda qolas bednieereba. ყველას ჯანმრთელობა, ყველას მშვიდობა უსურვო. რაც შეეხება ტეკბოლს სხვადასხვანაირი დატვირთვა აქვს, არის როგორც სპორტის სახეობა, პროფესიონალი ტეკბოლისტებიც ყავს უკვე და რაღაც სახალისო და გასართობი სპორტის სახეობაც არის. ძალიან ბევრი ბავშვი არის დაინტერესებული ეს დღევანდელი დღეც 309-ს. ბევრი ბზოლით არის მოპოვებული ეს დღე და რა ვიცი, ალბათ უნდა აღინიშნებოდეს აი ეს ზუსტად მე სპორტის კუთხესაც გულისხმობ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სპორტული სახეობა, სპორტის სახეობა წარმოდგენილი. ახლა კალბურთელებთან რა რაღერ მიდის ერთი ამბავი. და რა ვიცი, ძალიან მიხარია, რომ ბავშვებს უხარიათ პირველ რიგში, აი მთავობას, მომალთავობას, რომელმაც ბედნიერ და ძლიერ საქართველოში უნდა იცხოვროს აუცილებლად ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა. დამოკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ სპორტული აქტივობები რუსთაველის გამზირზე გვიან საღამომდე გაგრძელდება. ადგილზე ასევე დამონტაჟებულია მონიტორი, სადაც ქართული სპორტის წარმატებებისთვის თვალის მიდევნებაა შესაძლებელი. მადლობა გიორგი ლაშაური, საუბრობდა რუსთაველის გამზირიდან.